მოგესალმებით. Ჩვენს ტელემაყურებლებო, როგორც ყოველთვის, ალბათ მიხვდით, რომ ოთხშაბათია დღეს და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი გადაცემების ციკლს, ასე ვთქვათ, რომელიც ეძღვნება ქართულ სიმღერას, მუსიკას, საერთოდ ხელოვნებას და ყოველთვის ჩვენთან სტუმრად არიან ადამიანები, რომლებსაც უყვართ ხელოვნება. ეს ქალბატონი ისევ როგორც ყველა ჩვენი დანარჩენი სტუმარი, არ არის მუსიკოსი, რა თქმა უნდა, არის ინჟინერი. წარმოგიდგენიათ, აი რომ დაინახავთ მის გარეგნობას, ვერ იტყვით, რომ შეიძლება ინჟინერი იყოს. მაგრამ დროთა განმავლობაში იყო ჩინოსანი, უშვენიერესი ხათუნა ხოფერია. ასეთ ლამაზ ადამიანს არ შეიძლება არ ქონდეს ლამაზი შემოქმედება, იმიტომ რომ ხედავ რაღაც ისეთი იმხელა ბლოკნოტი აქვს მოტანილი. Თუ წიგნია იქ თუ რა? არა, ეს ბლოკნოტია. ბლოკნოტი, ნახეთ როგორ ლამაზი ბლოკნოტია და თან ძალიან ცნობილი ადამიანის მიერ ყოფილი ნაჩუქარი. ძალიან საინტერესო და საყვარელია ჩემთვის, იმიტომ რომ ჯერ ეს არის ნატურალური ტყავი, ეს არის ნატურალური ქაღალდი, ანუ ხელის ტექნოლოგიით დამზადებული, ნახე როგორი სქელი და უცნაური. Да, აქვს წარწერა, ხატუნი, дорогой прекрасный, убежище для стихов. Я этому очень рад. С любовью, Олег. Ეს არის ცნობილი. Тимченко. Тимченко, ეს არის ცნობილი მხატვარი. რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და ესე რომ გარდა იმისა, რომ აქ არის ჩემი სული, ხო, ჩემი ცხოვრება. Титонес блокноти არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული, იმიტომ რომ ეს არის ბეჟიშე რო ეძახის, ესე იგი ნავსაყუდელი ლექსები. ნავსაყუდელი. ეხლა რა შეიძლება საქმე? ხათუნას აქვს ბევრი ძალიან კარგი ლექსი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მის სიმღერე ლექსებზე სიმღერები იწერება თურმე, რაც მე მაინტერესებს. ეხლა მოდი თავიდან დავიწყოთ, სანამ სიმღერებამდე და ლექსებამდე მივარ, ხათუნას მუსიკალური ბიოგრაფია. დაიწყებ, რომ ისეთ სენტერს რაღაცა მომიყვა, სანამ ეთერი დაიწყებოდა. მინდა რომ თქვენც გაიგოთ. მუსიკალური ბიოგრაფია. თავიდან ესე იყო, რამდენი 6 თუ 7 წლის ვიყავი, რომ დაიწყე ფორტეპიანოს ეს სიარული, მაშინ ძალიან მოდაში იყო. და ჩემი მუსიკის მასწავლებელი მანა მაისურაძე იყო, ჩვენი კარის მეზობელი და ერთი საერთო კედელი ჰქონდა. ანუ ფორტეპიანო, სადაც ის ბავშვებს ამეცადინებდა და სადაც ჩვენ გვედგა ფორტეპიანო, იმ ოთახებს ჰქონდათ ერთი საერთო კედელი. ეხლა მე დიდი ისეთი იმითი არ გამოვირჩეოდი და შესაბამისად, ნუ ძალიან მეყვარდა მხატვრული ლიტერატურის კითხვა. Да, разодес дро амისთვის არჩევოდა, ამიტომ შემქონდა ეს ციგნი. იუპიტერსა ვდებდი, ვეშმაკობდი, ესებდებდი, რომ ეს ფურცელი ყოფილიყო აქით ციგნი, აქით ფურცელი და მე ეს ვაფარებდი ხოლმე დედა თუ შემოდიოდა. შესაბამისად რაღაცებს უკრავდი, ან გამას, ან რაღაცა მელოდიას ვიღებდი და ვიღავე ამ ციგზე, ესე ვთქვა, და მკითხულობდი იმას, რა ქვია, მხატვრულ ლიტერატურას. როგორც კი ეს რაღაცა პერიოდი გავიდოდა, მანანას ეს მოდა თავისთან სახლში. და იყო კედელზე გაგული იქიდან და ამას მოყვებოდა და ეჩემი შემოსა, სად არის წიგნი? აჰა, ხდებოდა ხო? დედას აძლევდა ნიშანს, რომ იქ რაღაცას ურევდი და ესე ვთქვათ, არ მეცადინეობდი მუსიკას. რა ვიცი, მე მე სკოლაში რომ გამოგიყვანეს ოლიმპიადაზე მოგალა? აა, სკოლაში არა, ეს ასევე მუსიკაზე იყო. მე მგონი ყოველწლიურად ტარდებოდა. მე ვიყავი ნომერ მეორე სამუსიკო სკოლის მოსავლე და თუ არ ვწდები ბრემენსკია მუსიკანტი თუ ბრემენსკია, აი რა ნაწარმოები იყო, რომელსაც უკრავდნენ, უნდა ფილარმონიაში უნდა ყოფილიყო ფილარმონიაში ჩვენი გამოსვლა. ზღვაშორის კარგი ბავშვი ვიყავი, ლამაზი ბავშვი, ესე მქონდა ეს აწეული თმები და უკან ესეთი დიდი ხოსტიკი ჩამოშვებული და ეს ასანკა დაყენებული და სკოლაში იყო კონკურსი, თუ ამ კონკურსზე გავიმარჯვებდი, შესაბამისად მოხვდებოდი ამ დასკვნით. ფინალში გავიდოდი და ფილარმონიაში მომიწევდა დაკვრა. და დავიწყე დაკვრა. Ну, სკოლის დირექტორი, კომისია იჭდა და აი ვამჩნევ. აი ეს იყო, მე მგონი ბრემენსკი მუსიკა თუ არ მახსოვს, არც ისე დიდი ნად, მე 4 კლასში ვარ. და ეს ნუ აი მთელი ტანით, მთელი გრძნობით, მთელი აი ყველაფერის მახსოვს ეს თმებიც კი ხან ესე ჩამომივარდება და თან ვხედავ ეს აი ესე ვხედავ კომისიას და ნუ ისეთი სახეები აქვს და აი რომ გავედი ფინალში და რომ და ვამჩნევ რომ ტაშისთვის ემზადებიან. და ნუ აბა რა მოგივიდა? სრულიად სხვა ორი აკორდი ავიღე. ფინალური ორი აი ეს აკორდი
ავიღე რაღაც საშინელება. Да мере вичекида втироди, არ ვთქებოდი იქიდან втироდი. Ანუ მიხტირო შეგეშალა თუ მექანიკურად შეგეშალა და მე აღიქ. მექანიკურად შემეშალა, ანუ იმდენად ეთყობა ვიყავი. ემოციებს წახვედი. ხო, რო ბოლო აკორდს აღარ მივაქციე ყურადღება, იცი, აი ბოლო აკორდისგან ველოდი შვებას, ველოდი აპლოდისმენტებს და აი ისიც ემზადებოდი. და ფილარმონიაში ვიყავი უკვე და აი ესე ვთქვა და ვეღარ გავედი ფილარმონიაში, იყო ძალიან ისეთი ალბათ ჩემს ცნობიერებაში ერთ-ერთი სერიოზული მარცხი რომელიც განვიცადე ხო და იმის მერე ჩაიქმნა იმის მერე ანუ მე ეს არ მოვიწყდება როგორც გუშინდელი დღე ან დღევანდელი დილა მე ისე მახსოვს ეს ჩემი გამოსვლა და ეს ჩემ ცნობიერებაში დარჩა და ამიტომ ალბათ გამომიმუშავდა ძალიან კარგი თვისება რომ ბოლო აკორდს ყოველთვის ვიღებ ისე როგორც პირველს კი ეს არის, იცი, ჩემ ლექსებშიც მე ვფიქრობ, მე წერა დავიწყეს, ალბათ მე 4 კლასში ვიყავ, მე 5-ში. ყველა ლექსი, ჩემ ლექსში ფინალი არის ბევრად უფრო ძლიერი, ვიდრე დასაწყისი. და მე ვფიქრობ, რომ ეს აი ამ ჩემმა, ესე ვთქვათ, არასწორად აღებულმა ბოლო აკორდმა განაპირობა, კი. მე მაინც რახან ესე მახსოვს. კიდე რა იყო ამ სკოლასთან დაკავშირებით ინსტიტუტში არ მქონია არანაირი ისეთი შეხება მუსიკასთან. არა, ჩემი მეგობრები გამოდიოდნენ, გია შარაშაიძე ჩემი ბავშვობის მეგობარი, მღერო და უნივერსიტეტის კვარტეტში და ნუ მე მახსოვს ეს რა ბედნიერება იყო, ეხლა არის საერთოდ ეს ოლიმპიადები სტუდენტური. ისე რა, მე მახსოვს ჩვენ მივდი არის. არ აღარ ხო, აი აბსოლუტურად არ მაქვს შეხება და არც გამიგია და ეს რაღაცა ისეთი დღეები იყო, ეს იყო უბედნიერესი დღეები, იმიტომ რომ მე მახსოვს ბოლოს ეს გეპეის და უნივერსიტეტის ის იყო და დაძაბული ფინალი, ნუ რაღაცა და გამოდიოდნენ და გამოდიოდნენ პროფესიონალები უკვე ის ბოლოსთვის. და ნუ ეხა გია ჩემი მეგობარი იყო და ესე ვთქვა ძალიან გულშემატკივრობდი. და ზოგადად მინდა გითხრა ერთი რა, ჩემი ბავშვობის მეგობრები ვინც არიან? აი გია შარაშენიძე და ფისო ჭოხონელიძე. ფისო არის ეზო ჭოხონელიძის ცნობილი ქორეოგრაფის შვილი. ფისო მღეროდა ძალიან კარგად. უკრავდა გიტარაზე, გია მღეროდა და უკრავდა. ნუცა რა მახსოვს იცი, რომ აი ამ ჩემმა ბავშვობამ და სტუდენტურმა წლებმა აი მათ ხარჯზე, აი ესე გიტარის სიმებზე გადაიარა, იმიტომ რომ შეიძლება ერთი ბოთლი შამპანიური ვქონოდა, შეიძლება საჭმელი საერთოდ არ ვქონოდა, მაგრამ ძალიან კარგად ვქეიფობდი. იმიტომ რომ იყო მუსიკა, იყო ფორტეპიანო, იყო გიტარა, იყო ქართული სიმღერები, იყო უცხოური სიმღერები და არ ვიცი, ღამეებს ვათენებდით, ისინი მართლა ძალიან კარგად მღეროდნენ. მე მქონდა კარგი მეორე ხმა. კი. ოჩო. და აი ამ ჩვენს ვთქვათ ეს ფისოსთან და გიასთან ერთად იყო სიმღერები, რომელსაც მღეროდი მათთან ერთად, ქართული სიმღერები, რა თქმა უნდა, სუფრული, სუფრული. ძალიან მიყვარს სუფრა და ძალიან მიყვარს მოხენა სუფრაზე და მერე ნუ არ ვიცი ეს ჩემი იოგების ბრალია, რომელზეც ნუ რაღაც ისეთი ის მჭირს დაავადება, ეს იოგების დაშორება არის და გებზარება აბსოლუტურად არ ამომდის, შეხედობა არ აქვს ჩემ გერას. თორე როგორი ხმა იქნებოდა, ხაბერდოვანი, ისეთი მეცო სოპრანო სამი. და მაგრამ ძალიან ცუდი რამ ჭირდა, თუმცა არ ვიცი ეს რა არის ცნობილი ფაქტი. ხმაზე გადავდიოდი. აი ეს მღეროდი ხოლმე, არ უნდა გამეგო სხვის ხმა, რომ ჩემი ეს მეორე ხმა გამეყვანა ბოლომდე. ოდნავ თუ ვიღაცის ის მომხდებოდა მომენტად. იცი რა უნდა გითხრა, შე რომ პედაგოგთან გევლო და იმ პედაგოგს რაც თითი დეკაპუნებინა და ცოტა მოხმარებოდა, წაკხმარებოდა, აუცილებლად მეორე ხმას ისწავლე. იმიტომ რომ დამეჯერე რომ ისწავლება ეგეთი. არ იყო მოწოდება ჩემი, მაგრამ მინდა გითხრა რომ მე ვფიქრობ რომ მაინც კარგი. შეიძლება მოწოდება იაკარი როგორც ვიცი. ხო, რამოდენიმე სიმღერაა დაწერილი ჩემ ლექსზე. ჯერ კიდე სულ ადრე დათო ოქიტაშვილმა შემახვედრა კონცერტს ვაკეთებდით ერთად. იმ ეს რაღაც 90-იანის დასაწყისია. მათაცო სეფისკვერაძეს. და მე ეს აფხაზეთის ომის დამთავრების პირველი წელი იყო და ძალიან მძიმე პერიოდი იყო. ეხლა აღარც მახსოვს, რაღაც ლექსი მქონდა დაწერილი თბილისელ ბიჭებზე, აფხაზეთში დაღუპულებზე. და იმან რა ქვია, მაცაცომ დაწერა სიმღერა. ეს 90-იანის დასაწყისებში.
რაღაც ისეთი კუპლეტი იყო, ნეტავ სადახარ ბიჭებო, ნეტავ სადახარ ეხლა თბილისის ქუჩებს დააკლდა თქვენი კოცნა და ხვევნა. ხო, და თამრიკო მღერო და ჯოხონელიძე ამ სიმღერას. ამის შემდგომ უკვე მე ისეთი აღარ მქონია. Мере ну გამონათება. ხო, როგორ მექნებოდა? ხო, პოლიტიკაში ვიყავი, პარლამენტში ვიყავი და ცოტა ისეთი რთული წარმოსადგენია პარლამენტში ხარ და თან რატომღაც რომ ექსი გეწერებოდეს. Да, мере ისევ-ისე განვაახლე. კეთი გაბისიანს აქვს რამოდენიმე სიმღერა დაწერილი, მათ შორის ერთი ძალიან კარგი სიმღერაა დათომღერის არჩვაძემ. კიდე ივამღერის ჭონია? ივამღერის ჭონია რამოდენიმე სიმღერას. იშე თანდათან მიდიხარ. ნანამეს ხსა აქვს დაწერილი კიდე ერთი სიმღერა ჩემო. ხო, იცი რა არის, მე ვაპირებ ჩემი ლექსების პატარა კრებულის გამოცემას. უმუნდ ეს არ არის, მე არ ჩემთვის არც პოეტს ვეძახი, არც მგოსანს და არაფერს. ეს არის ერთი ჩვეულებრივი ქართველი ქალის გულიდან ამოსული სიტყვები, გარითმული გრძნობები ჩემი. და უბრალოდ მინდა რომ ეს წიგნი არსებობდეს, რომ ჩემ შვილიშვილებს დარჩეთ. მაინც სხვა არის, იცი? აი ახლა ჩემი ქმრის ბებია იყო ნინო ხოფერია, საოჯახო წიგნის ავტორი. და ის ჩვენთვის ოჯახში ესე ძალიან ღირებული და ისეთი იყო. სამაგიდო წიგნი. ხო, მე მინდა რომ ჩემი შვილიშვილები, რომელიც ახლა სამი მყავს, მე მინდა რომ ჩემმა შვილიშვილებმა ეს წიგნი გადაშალონ და ლექს რო წაიკითხა, იმიტომ რომ ჩემი არის მხოლოდ ან მხოლოდ სიყვარულზე დაწერილი ლექსები. ისალონ სიყვარული კიდე ხო? მინდა რომ უბრალოდ იცოდნენ როგორ უყვარდა ბებიას. ვიდი ჩემი მამაზიკო. ცხოვრება წუთია სოფელშიო, ხალხს და ახალხალებს გამორჩა. ხოდა ბაზარია რომ ვაჭრო ადრიანი ცხოვრე და ეს დედა არგნიანი ისე რომ იგივეს ყოფნა. აბაზაბაზად და უზავთონ-უზავთონად ვიღაცის ჯინაზე და ვიღაცის შესაშურად ორშაურად შეაფასო გრძნობა მოვარდნილი ფეხქვეშ გათელო ვიღაცის მანდილი რატო რომ არ შეგატყობო დომა გარდი მანდიანი და მუშტი კრილიანი ძალიან ფულიანი და მარაგვენიანი უდაოდ ტვინიანი და უდაოდ ფრენიანი რატომ ეჯიბრები გრძნობას მე უშვირა ეს დედა არგნიანი თუ მოთოვს რაჯობია თავას. ძალიან მაგარია. კარგი ტრაჟი და რაჯობია. ხო, რაჯობია, კარგ ხასიათ და ოჩა. ძალიან დიდი მადლობა. Me borondita
სიტყვაზე შემომეტრა ბუჩი თითქოს გული დაგჭირდა ვარდობის წეს როგორ გავძლმარდო ყვავილების ფიფქი წვილაცინა ყვავილების ურნელება მაყრო სიგორული ჩკარათორემი ასამნის სურნე დროგადას გაზაფხულის ლია მაგრამ თაგემშვიდობით, კარგად იყავით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. ახლა